სპეციალისტებმა თრომბოზის თავიდან ასარიდებლად სისხლის გათხელებისთვის საჭირო პროდუქტის გამოსავლენად კვლევა ჩაატარეს. დაკვირვება ერთ-ერთ ბოსტნეულზე შოტლანდიელმა მკვლევრებმა განახორციელეს. მათი განმარტებით არსებობს პროდუქტი, რომელიც სისხლის გათეთრებას უწყობს ხელს და თრომბოზის თავიდან ასაცილებლად შეიძლება საუკეთესო საშუალებად ჩაითვალოს. შოტლანდიელი მკვლევრების მოსაზრებით საუბარია ყველასთვის საყვარელ ბოსტნეულ პომიდორზე. აღნიშნულ ექსპერიმენტში 200 მოხალისე მონაწილეობდა. ცდების შედეგად გაირკვა, რომ იმ ადამიანებს, რომლებიც პომიდორს ყოველდღე მიირთმევდნენ, სისხლი 70%-ით უთხოვდებოდათ. ასეთი ეფექტი საცდელპირთა 97%-ს გამოუვლინდა. სპეციალისტები მიიჩნევენ, რომ პომიდორი სასარგებლოა არამხოლოდ ნედლის სახით, არამედ თერმულად დამუშავებული. მიუხედავად არაერთი სასარგებლო თვისებისა, სპეციალისტები მოქალაქეებს ზედმეტად ბევრი პომიდრის ჭამისგან თავის შეკავებას ურჩევენ. მათი განმარტებით საკმარისია დღეში ერთი ცალი მოზრდილი პომიდორი ან 7 ცალი ჩერი. გარდა ამისა, როგორც მეცნიერებმა აღნიშნეს, პომიდორი აღმოფხვრის გულ-სისხლძარღვთა სისტემის დაავადებებს. ის სასარგებლოა კიბოს პროფილაქტიკისთვის და ებრძვის ანთებით პროცესებს. პომიდორი აუმჯობესებს ადამიანის მხედველობას, ვინაიდან დიდი რაოდენობით ა ვიტამინს შეიცავს.